არხის პოლიცია ხვიათ ახლა თქვენ გააგეთ ეკარები დროზე. ჩვენი წევრი არის ქართული ოცნების, თან მუშაობს ტაქსზე. Იყო გასული დილას, არავითარი, უბრალოდ ორი ჯიპი გაჩერდა, შავი, ჩამოართვენ გასაღები, მობილური ტელეფონი, ჩასვენ მანქანაში, მანქანაზე მილიციელი დაჯდა და მოიყვანენ მეორე განყოფილებაში. ამოუწერეთ ორდერი, მოვიდა ადვოკატი და არ გუშვებენ შიგნით. ადვოკატსაც არ უშვებენ შიგნით. დაკაებული ზედა, ვერაფერს ვერ გეტყვი შვილო, მოვიდნენ ჯიპით, ბავშვს მანქანა ყავდა დაყენებული, ჩაიჯინეს მის მანქანაზე სხვა პოლიციელი დაჯდა და წამოიყვანეს მეორე რაიონში. ეს აბრეშუმ კომბინატის წინ. იქ არ ვიყავ იმ წუთში, წამოსული ვიყავ. იქედან იქ არ ვიყავ. არ ვიცით, არაფერი, კარებს არ გვიღებენ, შვილს არ მალაკებენ, მობილური გათიშულია, ყველაფერი გათიშულია. არაფერს არ იმაშვებიან, რა ვიცი. არ გვანახებ. ერთი წუთი გამოიხედი, აქ სახალხო დამცველის წუნებული ვარ. გამომხედე ერთი წუთი. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ არანაირად არ აქვთ ჩემი დაბრკოლების უფლება და რომ არ შემიშვან დაწესებულებაში, განყოფილებაში. მე სამ წუთში ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ ველოდები, რომ კიდე იქნებ მობრუნდეს და შემომხედოს და დაინახოს რწმუნება, რომლის საფუძველზეც მე უფლება მოგვ შევიდე ნებისმიერ დროს და შეუფერხებლად. ჩემი საქმიანობის ხელის შეშლა სახალხო დამცველის რწმუნებულის ადმინისტრაციულ სამართლის დარღვევა არის და ხელი მეშლება, რა თქმა უნდა. ჩემს მიერ მოძიებული ინფორმაციით იქნა დადგენილი პიროვნება ზაზადეშვილი ყავს დაკავებული ადმინისტრაციული წესით, მოხდება მისი გადამოწევა ნარკოლოგიურ თხრობაზე, რის შემდგომაც თუ კი დაუდგინდება მას ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედებაში ყოფნა, მოხდება მისი ადმინისტრაციული წესით სახდელის დადება და შემდგომში მოხდება განთავისუფლება. ჩვეულებრივ თუ კი არ ექნება არანაირი ასე ვთქვათ მიღებული ნარკოტიკი ასე შემდეგ განთავისუფლება დაუყოვნებლივ. ალკოტესა მოხდა ჩემი გადამოწევა. Бизнес იყო ის, რომ ძალიან აქტიური ხარ პარტიასთან დამოკიდებულებაში, ძალიან ხელს გვიშლი რა თქმა შეგვეჭქირებიო. ეს იყო ბიზნესი, მეტი არ ამაერი.